სახელითა მამისათა დაწისათა დასულისათ მიდისათ ჩვენთან არს ღმერთი ბიბლიაში ჩვენ ვკითხულობთ რომ ღმერთი ხედავს გულსა კაცისასა ადამიანი ხედავს სახესა ხოლო ღმერთი ხედავს გულსა კაცისასა ეს არის მეტად მნიშვნელოვანი ყოველი ადამიანისთვის შემთხვევით არ არის რომ დავით მეფე წინასწარ მეტყველი ამბობს გული წმინდა დაბადე ჩემთან ღმერთო და სული წრფელი განვიახლებო ამსა ჩემსა ყოველი ადამიანი მოწოდებულია იმისათვის რომ იყოს მისი გული იყოს ტაძარის სულისა წმინდისა ადამიანის გული ცარიელი არადროს არ რჩება აი ამიტომ დიდი მეცნიერი პავლოვი ამბობდა რომ ადამიანს გააჩნია ორი გონება დიდი და მცირე მცირე ეს ჩვენი აზროვნება და დიდი გონება არის გული კაცისა ამიტომ ყოველმა ჩვენთაგანმა უნდა იზრუნოს გულის გაწმენდაზე ბიბლიაში წერია წინასწარმეტყველს ეუბნება უფალი ჩვენ ჩასახული ავიყავი დედის მუცელში როცა მე შენ გიცნობდი დითხარ შენ უყავდა საპირველ არიან საქმენი შენ მაცხოვრი ჩვენი უფალი იესო ქრისტე ამბობს იყავით სრულყოფილნი ვითარცა მამა თქვენი ზეციერი სრულყოფილარს ადამიანი ვერადროს ვერ მიახსევს იმას რომ იყოს სრულყოფილი ვითარცა მამა ზეციერი ეს სიტყვები მიგვიწითებს რომ სრულყოფა დაუსრულებელი უნდა იყოს ჩვენში დღევანდელი დღე უკეთესი უნდა იყოს ვიდრე გუშინდელი და ეს შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ადამიანი ხედავს თავის თავს ძველი რომაელები ამბობდნენ ნოსცეტე იფსუმ შეიცანი თავი ჩემი და აი ყოველი ჩვენთაგანი მოწოდებულია იმისათვის რომ შევიცნოთ თავი მომანიჭე მე უფალო განცდა იცვისთა ცოდვათა და არა განკითხვა ძმისა ჩემისა აი ეს არის გზა სასუფეველისა და დალოცვილი და გახარებული იყავი თქვენ და მთელი ქვეყანა მთელი საქართველო ღმერთმა დალოცოს გაახაროს გააძლიეროს და გამთლიანოს საქართველო ჩვენთან არს ღმერთთან